უშინდელი დღის შემდგომ, დღესაც აქტუალურია ბელარუსის პრეზიდენტის ალექსანდრე ლუკაშენკოს ვიზიტი აფხაზეთში. Ძალიან დიდი გამოხმაურება ხპოვა ამ ყველაფერმა. Ჩვენმა პრემიერმა ირაკლი ღარიბაშვილმა გარკვეულწილად ძალიან ზომიერ ფარგლებში დაგმო ეს ყველაფერი და თქვა, რომ არამეგობრული იყო ეს ვიზიტი. Განსხვავებით ზოგიერთი დეპუტატისაგან, ქართული ოცნების, რომლებმაც რაღაცა ცოტა ზედმეტიც მოუვიდათ, ამხანაგი ლუკაშენკო რაღაცა ისეთი გარკვეული ისეთი შეურაცხყოფილი ისიც იყო ფრაზებიც, ასევე დაგმო იმ 4 დეპუტატმა, რომელმაც გავიდა ქართული ოცნებიდან, ნაცმოძრაობა თავის სტიქიაშია. Да, ეს ვიზიტი, რომელიც იყო პრინციპში ჩვენს, რა თქმა უნდა, ამით ვარ ძალიან შეშფოთებულები, გუშინაც ეს განვაცხადეთ, რომ ნამდვილად რა სასიამოვნო, ნამდვილად არ ყოფილა ის, რომ ლუკაშენკო გვერდისავლით, ჩვენი გვერდისავლით ჩავიდა ოკუპირებულ აფხაზეთში. Еще вчера, обсуждая проблемы Абхазии с нашим старшим братом, с Владимиром Владимировичем, мы много, очень до ночи обсуждали эти вопросы. Он очень погружен в проблемы и дела Абхазии. Мы пришли к одному выводу, что Абхазия есть, ее с карты не стереть, никакие санкции не смогут это сделать. А то, что Абхазию, как он говорит, нельзя ее бросать, надо помогать, чтобы этот цветущий край и те люди, которые здесь живут, жили нормально. Вы не думайте, что я вот тут приехал, потому что какая-то ситуация сложилась. У нас нормальная ситуация. Нормальная ситуация. Мы не страдаем никакой геополитикой. Ты, Аслан, это хорошо знаешь. Мы просто хотим, как и вы, мирный, добрый, трудолюбивый народ, жить в согласии. Экономика, торгово-экономические связи должны стать фундаментом наших отношений. Мы приехали с добром. И если мы чем-то вам можем помочь, притом это взаимовыгодное будет сотрудничество, а направление его есть, мы это сделаем. Поговорим о многом. Я человек, как вы знаете, уже опытный и в политике, и в других сферах. Поговорим, подумаем, как нам жить дальше. Но главное, чтобы здесь народ жил достойно, потому что этот райский уголок нашей земли этого достоин, а люди здесь святые. Не для лести вам говорю, святые, я это помню с советских времен, когда здесь бывал. Поэтому мы хотим наладить этот не просто мост дружбы, а очень серьезные наши отношения. Ეხა ჩვენ შეგნებულად გავუშვით თარგმანის გარეშე, ტიტრების გარეშე, ორიგინალში ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ბევრი ინტერპრეტაცია მიეცა ამ იმას არასასურველი, ეხა კი თავისთავად ცუდია ოკუპაციის შესახებ, ოკუპაციის შესახებ კანონი დაირღვა, რომ ჩავიდა ჩვენ ნებართვის გარეშე და იყო იქ, მაგრამ ის რომ რაღაცა ჯერ საუბარი არის იმ შესახებ, რომ თითქოს უკვე რაღაც აღიარებაზე კონტექსტი იყო, რაღაცა იქ იმდაგვარი სახელმწიფოებრივ წარმონაქმნზე, ესეთი რამე არ ყოფილა. იქ იყო საუბარი, თვითონაც თქვენ ნახეთ, იმ რეზიდენციაში მოხდა შეხვედრა. ჩვენ გვინდაო, რომ ლუკაშენკომ თქვა, რომ აფხაზი ხალხი, რომელიც არის, არ იქნას დატოვებული, ყველაფერს გავაკეთებთ, თქვენ წმინდა ხალხი ხართ და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ სერიოზული ურთიერთობები ქონდეს, არ დავტოვებთო. Ასევე ითქვა, რომ პუტინთან შეხვედრის დროს იყო ამაზე საუბარი აფხაზეთთან მიმართებაში. აქ ეხლა სინქრონში არ მომხდა რა ის კადრი, რომ გუშინაც ვილაპარაკე ინალ არძიმბას უთხრა, რომ ცოლი მოკავსო, გავიგეო და გილოცაო. ასევე იქ მოცეკვავეები დახვდნენ მას და ბჟანიას, აფხაზეთის ლიდერს, დაუსვეს კითხვა, რომ ხომ არა ნიშნავს ეს ყველაფერი იმას, რომ დაწყებული არის პროცესი აღიარებისა ბელორუსიის მხრიდან?
Это первый визит президента республики. Президент Израиля Александр Лукашенко с первого визита დამოუკიდებელ აფხაზეთში. Ჩვენ ძალიან ბევრ საკითხზე ვისაუბრეთ, მათ შორის ეკონომიკური ხასიათის. დარწმუნებული ვარ, რომ ბელარუსი და აფხაზეთი პარტნიორულ ურთიერთობას დინამიურად გააღრმავებენ. არ მინდა წინასწარ ვისაუბრო, თუმცა პრეზიდენტ ლუკაშენკოს ვიზიტი ბევრ ამეზე მეტყოლებს და ვიმედოვნებ, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ ყველაზე მთავარ პრობლემატური საკითხის ჯერის დადგება. ამისთვის კი პირველი აგური აქ უკვე ჩადებულია. Ანუ ჩვენ ხედავთ, რომ მარც ჟანიასვრიდან ყოფილა რაღაც აღიარებაზე საუბარი, მაგრამ ნუ რაღაც ნაბიჯი და აგური დაიდო. Ну, амас моква ძალიან ისეთი მძაფრი რეაქცია, რა თქმა უნდა, ბელარუსის საერთაშორისო გუშინ გირჩელებმა ჩაატარეს აქცია, ეს რა უბედურება, კიდე ამ ფანრებით, რაღაცა ნაცისტური სიმბოლიკებით, ნაცისტურ სიმბოლიკასთან და ნაცებთან გვაი გარკვეულწილად ასოცირება ხდება, ოღონდ ფაშისტ ნაცისტებთან და რა ნაციონალ ნაცისტებთან ჩირაღდნებით მისვლა და იქ რაღაცა მოწყობა რო გმობენ ამ საქციელს და გმობენ ისინი იმას, რომ ესეთი ვიზიტი შედგა. ეს ყველაფერი არის რუსული ოცნების, რუსული პოლიტიკის შედეგი, კრემლთან კოლაბორაციის შედეგი და საბოლოო ჯამში, როგორც ჩანს, ლუკაშენკო იმზადება ოკუპირებული ტერიტორიების აღიარებისთვის და ეს ნაბიჯი ფაქტობრივად ამის დადასტურებაა. სასწრაფოდ ამის შემდეგ ცხადია, უნდა მოხდეს ელჩის გამოწევა ბელარუსიიდან, ასევე სასწრაფოდ უნდა მოხდეს ოფიციალური მინსკის წარმომადგენლის დაბარება და ქვეყნიდან გაძევება. ამას უნდა მოყვეს ლუკაშენკოსთვის სამუდამოდ საქართველოს ტერიტორიაზე შემოსვლის აკრძალვა და უნდა მოემზადოთ დიპლომატიური ურთიერთობების შეწყვეტისთვის ოფიციალურ ბელარუსთან. ლუკაშენკომ ბოლო წლებში ბევრი იმოძრავა და ბოლოს ჩაბარდა პუტინს და ახლა ასრულებს იმ ძრახვებს, რაც იმპერიალისტურ რუსეთს ამოძრავებს. ამიტომ არ მიკვირს, რომ ის იქ ჩავიდა არაოფიციალური ვიზიტით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უბრალოდ ისაა, რომ საქართველოში აღარ ჩამოვა, იმიტომ რომ ჩვენი კანონი მას ამას უკრძალავს. მეტი ბევრი არაფერი არ შეიძლება ამით. ერთი სხვა ეს არის საქართველოს სუვერენიტეტის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი, რამდენადაც ჩვენ გვაქვს კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ ვიზიტს, რომელიც უკვე სუვერენიტეტის წინააღმდეგ არის საქართველოს იმოყვება, აღიარება, ეს იქნება რა თქმა უნდა კიდევ ერთი ნაბიჯი რუსეთის პოლიტიკის მხარდაჭერის და რა თქმა უნდა საგარეო საქმეთა სამინისტრო ამ ვიზის უნდა გამოდეს ერთი სხვი და აღიარების პოლიტიკის კუთხით მნიშვნელოვანი ნაბიჯები უნდა იქნას გადადგმული მათ შორის ბელარუსიასთან მიმართებაში. ეს არის პირდაპირ შეიძლება ითქვას საქართველოს კანონმდებლობის, მოქმედი კანონმდებლობის დარღვევა და ჩვენ ყოველთვის ჰქონდა ძალიან კარგი ურთიერთობა და გვაქვს ეს ურთიერთობა ბელარუსის ხელისუფლებასთან და ბელარუს ხალხთან და ძალიან ასე ვთქვათ, არალოგიკური არის, თუკი ეს ნაბიჯი მართლაც იქნა გადადგმული. იცით, ჩვენ არ უნდა გავწვდეთ რაღაც ჩარჩოებს. მე დავინახე აქ განცხადებები, ნუ ეხლა მასხარა ხაბეიშვილის ზე არც მინა საუბარი და ნაცსექტანტებზე, იგივე უსუფაშვილზე, მაგრამ ერთი რამეა, რომ ეხლა ჩვენ ისე არ მოხდეს, რომ საერთოდ მარტო დავჭეთ აქ ამ ქვეყანაზე რა. რუსეთთან არ გვინდა, ბელარუსთან არ გვინდა და ვერ გავიგე ეხლა ეს ამერიკა კიდე ჩვენ კარგად ვიცით, რომ თავისი პრობლემებით არის ჩაძირული და ბოლო-ბოლო თურქეთთან გვინდა მარტო ურთიერთობა იმ თურქეთთან, რომელიც დღედაღამე ერდოღანი აბოდებს და ლექსებს წერს იმაზე, რომ მესხეთი დაებრუნოს და აჭარის ისლამიზაცია მოხდეს. და ის ქაროსული მაგისტრალი, რომელიც ეხა კეთდება და ძალიან მიხარია, რამდენი გავივლი მე რიკოტზე და გულს რა ვიცი სიხარულით აღმივსებს, ისე არ მოხდეს, რომ ამ რიკოტით ისარგებლოს აქეთ დასავლეთში დამკვიდრებულმა და ესე იგი დასავლეთ საქართველოს წამღებმა თურქეთმა და კი აღმოსავლეთი კიდე აზერბაიჯანმა არ წაიღოს და ამ ხიდმა და ამ გვირაბმა ეს ორი ქვეყანა არ შეერთოს და ჩვენ საერთოდ აღმოჩნდეთ ქურთიერივით. ესე არ განვითარდეს პროცესები საბოლოოდ. და ამიტომ ცოტა მოზომილად უნდა ვიმოქმედოთ და ბოლო-ბოლო ეხლა სასიამოვნო არ ყოფილა რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაცა შეურაცხყოფელი ეპიტეტები და გარკვეულწილად ისეთი განცხადებებმა შეიძლება მართლა შეუწყოს ხელი დაჩქარებას აღიარებისა და ეს რაღაცა სიგნალი რო იყო, ფაქტი არის, რომ ჩვენ გარკვეულწილად სიგნალი მოგცეს, რომ თუ არ დავიწყებთ რუსეთთან დიალოგს, შესაძლოა მართლა აღიარება რა თქმა უნდა ეხლა არ იქნება, იმიტომ რომ ხვალ აწერს ხელს უკვე პუტინი ოფიციალურად მიიერთებს
იმ გარკვეულ წარმონაქმნებს ხერსონს, დონეცკს, ლუგანსკს, ზაპოროჟიეს, ანუ იმ ტერიტორიებს, სადაც უკვე დაეუფლა რუსეთი, მიიერთებს და ლაპარაკი იმის შესახებ, რომ ესე იგი თურმე რა წარმატება მიაღწია და ამდენი ტანკი გაუნადგურეს, ამდენი ჯარი გაუნადგურეს, ყველაფერი მაინც არის შედეგი. არავინ არ ითვლის ომში, ვინ როგორ რამდენი წააგო. საბოლოოდ ვინ მოიგო ომი, იმაზეა ლაპარაკი, თორე ვინ რამდენი მოუკლა, ის უკვე მეათე ხარისხოვანია. მთავარია შედეგი. და შედეგი ის არის, რომ ტერიტორიები მიაქვს ხვალ. და ისე არ აღმოჩნდეს, რომ აი შემდგომ რიგში ჩვენი ჯერი დადგეს და მე რა დღეში ჩავარდება ეს ქვეყანა, კარგად ვიცით, იმიტომ რომ ამას მოყვება დომინოს პრინციპი. ესეთი რაღაცა თუ მოხდა, დამთავრდება საერთოდ საქართველო, იმიტომ რომ შემდგომ უკვე მადა გაეხსნება ჩვენ მეზობლებს და ისინი ციტყვიან, თუ რუსეთს მიაქვს, ჩვენ რა დავაშავეთო. ამიტომ ძალიან ხშირი დამოკიდებულებაა საჭირო ამ ყველაფრის მიმართ.